ასტორმეტის ახალი ფუნქცია გადაუდებელი დახმარების ცენტრი დღეიდან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებსაც მოემსახურებას. მენა დაქვეითებული ადამიანებისთვის SMS და ვიდეო ზარის სერვისი ამოქმედა. 112 ხედავთ ახალი მომსახურებით სარგებლობის გზებს ჩვენი რეპორტაჟიდან გაეცნობით. 22 წლის ხატია ფაცურიამ 112-ის ვებგვერდზე რეგისტრაცია უკვე გაიარა. ვიდეოზარის ფუნქციის დახმარებით მას უკვე დამოუკიდებლად შეუძლია ნებისმიერი სერვისით ისარგებლოს. ძალიან მიხარია, რომ 112-ს ახალი ფუნქცია შეემატა. რამდენჯერმე როდესაც ავად ვიყავი, მოგვიხდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახება. მე აქამდე ეს არ შემეძლო. მიხარია, რომ უკვე დამოუკიდებლად შემეძლება საჭიროების შემთხვევაში დავეხმარო ხმებს და საკუთარ თავსაც. 112-ის დეპარტამენტში ამბობენ, რომ სიახლე რეგიონში უპრეცედენტოა. პროგრამის ფარგლებში ქვეყნის მასშტაბით სმენა დაქვეითებული და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის მოკლე ტექსტური შეტყობინების და ვიდეოზარის ფუნქციები დღეიდან სრულად ამოქმედდება. სერვისი ამოქმედებული არის დღეიდან. ჩვენ ეხა ვაპირებთ, რომ უფრო ფართო მასშტაბიანი საინფორმაციო კამპანია დაიწყოს. სერვისი სულ რაღაც ევროპის რამდენიმე ქვეყანაში, ასე რომ სულ 18 ქვეყანა არის, სადაც ესე რომ ვთქვათ, ეს სერვისი არის ამოქმედებული. 112 ხედავთ, ასე ქვია კამპანიას, რომელიც დღეიდან დაიწყო. სერვისის ხელმისაწვდომობაზე და პროგრამის მნიშვნელობაზე ცვლილებების პრეზენტაციაზე ისაუბრეს. პროგრამის განხორციელებაში ჩართულია საერთაშორისო ორგანიზაციები და მთავრობის სხვადასხვა უწყება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ადამიანები, რომელთა ინტერესებიც ამ შემთხვევაში არის სახელმწიფოს განსაკუთრებული ზრუნვის საგანი, იყოს სრულად რეალიზებული და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები გზნობდნენ, რომ 112 არის მათ გვერდით. აღნიშნული პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადამიანის ფუნდამენტური უფლებაა გამოიყენოს სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული სერვისები. სამწუხაროა, რომ ამ ადამიანებს ადრე არ ჰქონდათ 112-ის სერვისები სარგებლობის საშუალება. სიახლემ უნდა უზრუნველყოს მათი ინტეგრაცია საზოგადოებაში და სერვისების ხელმისაწვდომობა ყველასათვის. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში 113,427 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია რეგისტრირებული. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით არ არსებობს დიფერენცირებული ბაზა, მათ შორის ყრუდას მენა დაქვეითებულ პირთა მონაცემები. მათთვის, ვისაც დღემდე სასწრაფო დახმარების, სახანძრო სამსახურის ან საპატრულო პოლიციის დახმარება სჭირდებოდათ, 112 სერვისების სარგებლობისთვის მხოლოდ უწყების ვებგვერდზე შესვლა და მარტივი რეგისტრაციის გავლა იქნება საჭირო.